ბატონ შალო, თქვენ მოგმართავთ. მე რამდენი სესიის ჩატარება გიწევთ რობოკოპებით სავსე პარლამენტის შენობაში. და გადაცმული კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები, რომლებიც აი აქ დერეფნებში დგანან და წინ დაუკან დაგყვებიან. რად გიღირთ აი ეს კამი, რომელშიც თქვენ ახლა ზიხართ, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარეს და უმრავლესობას რობოკოპების და კრიმინალური პოლიციის გარეშე ვერ ჩაგიტარებიათ სესია და ვერ ჩაგიტარებიათ კომიტეტის ხდომები. აი ამიტომ ახართ თქვენ ლეგიტიმაცია დაკარგული ხელისუფლება და ამიტომ ახართ თქვენ რეჟიმი, რომლებიც ამოფარებული ხართ კრიმინალურ პოლიციას და რობოკოპებს. არ დარჩა ქვეყნის გარეთ არავინ. ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი, სენატი, კონგრესი, ნატო, ევროსაბჭო, ევროკავშირი, თქვენი მოკავშირე უნგრეთის ევროკომისარიც კი. არ დარჩა არავინ საერთაშორისო ასპარესზე და არ დარჩა არავინ ქვეყნის შიგნით, მათ შორის თქვენი მოკავშირე ბიზნესმენები, რომლებმაც არ მოგიწოდეს და არ გითხრეს, რომ კანონი, რომლის საბოლოო მიღებასაც თქვენ დღეს აპირებთ, არის რუსული და არის ის, რაც საქართველოს მიაქანებს საერთაშორისო იზოლაციისკენ და მარტო სტოვებს პირისპირ რუსეთთან. მიუხედავად ამისა, თქვენ გჯერათ მხოლოდ ბიზნესი და როგორ ჩანს, არც მე მაქვს იმედი, რომ რომელიმე თქვენ თაგას აქ გამბედაობა ეყოფა და ხმას არ მისცემს, არც იმის იმედი მაქვს, რომ თვითგადარჩენის ინსტინქტი იმუშავებს. დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ერთად, როგორც აქამდე მყარად მონურად იდექით, ასევე მონურად გადალახავთ ამ ვეტოს. მაგრამ თქვენ უნდა იცოდეთ, რომ მაშინ, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობის 33 წლის თავზე თქვენ ამ ქვეყანას აკარგინებთ ყველაზე მთავარს, თავისუფლებას, ევროპულ ინტეგრაციას, საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც იბრძვიან ევროპული ინტეგრაციისთვის, ცემთ, სახლში უვარდებით, აკავებთ, სასიკვდილოდ ცემთ მათ შორის პოლიტიკურ ლიდერებს, უნდა იცოდეთ, რომ თქვენ პასუხისმგებლობა აუცილებლად დაგეკისრებათ. მე მინდა მიმართო იმ ბიზნესმენებს, რომლებიც არიან უმრავლესობაში და წარმოადგენენ უმრავლესობას, რომლებსაც წლობით გაქვთ ნაშენები თქვენი ბიზნესი და თქვენ მოგმართავთ იმიტომ, რომ სხვა თუ არაფერი თქვენს ბიზნესებზე მაინც უნდა წუხდეთ. რას გაჯერებენ? იმას გაჯერებენ, რომ ბიზინა ივანიშვილი დაალაგებს ყველასთან და თქვენ არ შეგეხებათ სანქციები და თქვენ არ შეგეხებათ ის პასუხისმგებლობა, რომელიც თქვენ დაგეკისრებათ იმ შემთხვევაში, როდესაც ხმა მისცემთ რუსულ კანონს. ტყუილია, იმიტომ რომ ბიზინა ივანიშვილი ვერ დაალაგებს ვერავისთან. ვერ დაალაგებს ვერცერთ საერთაშორისო პარტნიორთან, იმიტომ რომ ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა იციან, რომ ივანიშვილი და ქართული ოცნება არის რუსული რეჟიმი, ამიტომაც ერთადერთი რა ენითაც შეიძლება მათთან ილაპარაკონ, ეს არის სანქციები და ეს არის ის, როგორი დამოკიდებულებაც ეკადრება რეჟიმს. ვერ დაალაგებს ბიზინა საქართველოს მოქალაქეების უმრავლესობასთან, რომელიც ცემა დააკავა, სახლში მიუვარდა, მხოლოდ იმიტომ, რომ აპროტესტებდა რუსულ კანონს. დამიმატეთ თუ შეიძლება. ამიტომაც თქვენ ბიზნესმენებმა, რომლებიც ახლა ხართ ჩუმად და რომელსაც მოგიწევთ, რომ ხმა მისცეთ ამ რუსულ კანონს, იცოდეთ, რომ სამარეში მიყვებით ბიზინა ივანიშვილს. იცოდეთ, რომ არც ერთი მათგანი, ეხა არც პაპუაშვილი და არც ერთი მათგანი, ვინც პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებს და მით უმეტეს არც ბიზინა ივანიშვილი არ იქნება ის, ვინც დაიცავს თქვენს ბიზნესებს და დაგიცავ თქვენ. იმიტომ რომ ეს ქვეყანა გაიმარჯვებს, თქვენ ვერა.